2015 წელს Elit Motors-მა დაიწყო თანამშრომლობა კომპანია X Energy-სთან. 2018 წელს დაგვასახელეს რეგიონში საუკეთესო დილერად, გავყიდეთ ყველაზე მეტი ერთეული SDLG-ის ძიმე ტექნიკა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია პირადად ჩემთვის, რადგან მუშაობ ისეთ კომპანიაში და ვარ ორიენტირებული გაყიდვაზე. When in Copepit amjamat kompaniya X Energy-ის სამშენებლო ბაზაზე, რომელიც მდებარეობს სამტრედიაში, ქალაქ სამტრედიაში, მისი საქმიანობა მდებარეობს ინფრასტრუქტურული პროექტების მშენებლობაში. კომპანიის საკუთრებაში არსებობს დღეის მდებარეობით ბეტონის ქარხანა, ქვის სამსხვრევი დანადგარი და ის საფუძველზეც მიმდინარეობს როგორც მასალების წარმოება, ასევე მზა პროდუქციების წარმოებაც. დღეის მდგომარეობით სამშენებლო სამუშაოები მიმდინარეობს ქუთაისის შემოვლითი გზის ავტობანის მშენებლობაზე, სადაც წარმოვადგენთ ძირითად ქვეკონტრაქტორს. Ჩვენი სამშენებლო სამუშაოების სფერო არის საფუძვლების მომზადება, კინაბეტონის ნაკეთობების მომზადება, ხიდების მშენებლობა, რომელიც სადღაც 3 წელია უკვე ჩვენი ურთიერთობა დაიწყო Elit Motors-თან, რომელიც წარმოადგენს ოფიციალურ წარმომადგენელს Volvo-ს, კომპანია Volvo-სი. პროექტისთვის იმ დროისათვის პროექტისთვის საჭირო იყო დამატებითი ტექნიკის შეძენა, რადგანაც მიუმართე Elit Motors-ის წარმომადგენლებს. Კომპანიის სახელი არის X Energy. Და მისი სლოგანი არის ჩვენ ვაშენებთ მომავალს. Კომპანია Elit Motors-ი უკვე წელიწადია რაც ოპერირებს საქართველოს ბაზარზე. Ჩვენ თავაზობთ მაღალტექნოლოგიურ ტექნიკას, აგრეთვე მათ შემდგომ მომსახურებას, გაყიდვის შემდგომ მომსახურებას, როგორც საგარანტიო, ისევე არასაგარანტიო მომსახურებას. Ჩვენი ყავს 7 მობილური ჯგუფი, რომელიც მთელ საქართველოს მასშტაბით მოძრაობს. Დაახლოებით 95% სამუშაოებსაც ვასრულებთ საველე პირობებში. Ჩვენთვის მნიშვნელოვანია კლიენტის კმაყოფილება, ჩვენ ერთი სამუშაო დღის განმავლობაში ვახდენთ რეაგირებას დარეკვიდან. Ჩვენი მომსახურე ჯგუფები მთლიანად საქართველოს მასშტაბს ფარავენ, მაღალმთიან რაიონებშიც დავდივართ. Ჩვენი მომსახურე პერსონალი არის გადის ტრეინინგებს სხვადასხვა ქვეყანაში, როგორც დუბაიში, გერმანიაში, ჩინეთში. Ჩვენ SDLG-ის ბრენდის ყველა სახის ტექნიკას ვემსახურებით, მათ უკეთებთ როგორც რეგლამენტირებულ მომსახურებას, ასევე არარეგლამენტირებულს, ძრავს, ტრანსმისიას, ჰიდრავლიკო სისტემას, ელექტროობას, ყველა სისტემას, მექანიკოსები ასრულებენ ყველა სახის სამუშაოებს ამ სფეროში.